Შემოგვიყვებით ბრუნდებით, განვაგრძობთ ჩვენს გადაცემას. შემოგვიერთდა მეორე სტუმარი, აღმოსავლეთ მცოდნე დავით გობერიძე. ბატონო დავით, ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით. და ისევ რეგიონს ვუტრიალებ, მე სხვა გზა არ არის. აბუ-დაბიში გაიმართა შეხვედრა, გუშინაც ამას გავუსვი ხაზი ფაშინიანსა და ალიევს შორის და ესე იყო მოწოდებული, რომ მათ შუამავლების გარეშე გადაწყვეტეს საუბარი, თუმცა შუამავლების გარეშე აბუ-დაბიში რადოდოდა ამ ამბავს წასულა. აქაც შეიძლებოდა სამხრეთ კავკასიაში ამის გაკეთება, არ ვიცი, ან სომხეთ აზერბაიჯანის საზღვარზე, ნუ სადღაც ყოველ შემთხვევაში. აქ და გარდა ამისა ძალიან საინტერესოა, რომ მეორე მხრივ ის აზერბაიჯანი როგორ აქტიურად გამოდის, როგორც აქტიური მოთამაშე სამხრეთ კავკასიაში, მის უკან იკვეთება თურქეთის ინტერესი, პაკისტანის ინტერესი და თითქოს თურქეთი მოქმედებს, აზერბაიჯანი მოქმედებს თურქეთის გავლენით, ხოლო თურქეთი კი ბრიტანული, ვთქვათ, გავლენით და დიდი თურანის პროექტის განხორციელება მიმდინარეობს. მე ვერ ხსნი, იქნებ თქვენ რამე ხსნათ, რატომ უნდა იყოს ამერიკის შეერთებული შტატებისა და დიდი ბრიტანეთისთვის, ახლა შორს არ იქნება ხო მათი ინტერესები ერთმანეთისგან, მნიშვნელოვანი თურქეთის გაძლიერება, ან საერთოდ აი მუსლიმური სამყაროს გაძლიერება, თუ ეს უბრალოდ წაქეზება რაღაცა მიზნის მისაღწევად, რატომ დაიმორჩილეს ასე აღმოსავლეთი და რატო თამაშობენ აღმოსავლეთი, რა შედეგი შეიძლება მოიტანოს ამან, რატომ უნდა აწყობდეთ ეს? ქალბატონო, ჩვენ ვახსენეთ, რომ შუამავლების გარეშე შეხვდნენ ისინი ერთმანეთს. ეხლა ერთი რამე უნდა გავითვალისწინოთ, რომ შუამავლები ყოველთვის არ ჩანან, ხო? რა თქმა უნდა, როგორც მე ვიცი, იქ იყო რუსეთის დელეგაციაც, რუსული მხარე წარმოდგენილი საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის დონეზე. თუ ჩვენ გადავხედავთ ამ შეხვედრის წინა ვიზიტებს განხორციელებულს ამ ლიდერების მიერ, შუამავლები ხელის გულზე დევს, ვინც არიან ისინი, ხო? ასე რომ შუამავლები რა თქმა უნდა იყვნენ და როგორც წესი მათ გარეშე დიდ პოლიტიკაში იშვიათად ხდება რაიმე. ასე რომ შეგვიძლია შევთანხმდეთ, შეგვიძლია არ შევთანხმდეთ, რომ შუამავლები აუცილებლად იყვნენ, იქ თურქეთის ესენი ყურები ჩანს. აუცილებლად ჩანს თურქეთის ყურები, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე სერიოზულად დაინტერესებული მხარეა თურქეთი და მისი პრეზიდენტი რეჯეპ ტაიპ ერდოღანი. ეხლა რაც შეეხება ამერიკელების დაინტერესებას აღმოსავლეთით ზოგადად, ამერიკის შეერთებული შტატები არამხოლოდ აღმოსავლეთით არის დაინტერესებული, მინდა გითხრათ, ის ძალიან დაინტერესებულია დასავლეთითაც, სამხრეთითაც და ჩრდილოეთითაც. და ეს ძალიან ბუნებრივი ამბავია. ხო, აი ნებისმიერი მიმართულებით შეგვიძლია სრული თავდაჯერებულობით დავასახელოთ ის რეგიონები, რომელიც სასიცოცხლო ინტერესებს წარმოადგენს ამერიკის შეერთებული შტატების. ნუ მით უმეტეს ისეთი რეგიონი, როგორც ახლო აღმოსავლეთი, ანუ ამაზე ლაპარაკიც არ შეიძლება იყოს. ახლო აღმოსავლეთზე მიბმულია მთელი რიგი ისეთი საინტერესო რეგიონები, როგორც არის ვთქვათ, ცენტრალური აზია. ხო? და ეს ის რეგიონებია, რომელიც უშუალოდ ესაზღვრება რუსეთის ფედერაციას, ჩინეთს და აი ეს არის შტატების დაინტერესება დიდი და ბუნებრივი დაინტერესება სრულიად. რა თქმა უნდა, არც ერთ შემთხვევაში შეერთებული შტატები არ დაუშვებს იმას, რომ ეს უმნიშვნელოვანესი რეგიონები გადაეცეს ვინმეს მმართველობაში ან გავლენების სფეროს მიაკუთვნოს და შტატები ამას შეურიგდეს. ეს არ მოხდება, რა თქმა უნდა. ჩვენ გვახსოვს გასულ წლებში, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს გამოყავს შეზღუდული სამხედრო კონტინგენტი სირიიდან, გამოყავს ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, 10ჯერ არ გამოუყვანია. ნუ გასაგებია რატომაც არ გამოუყვანია, იმიტომ რომ ეს ძალები იყვნენ და ხშირ შემთხვევაში ეს ძალები ძალიან მნიშვნელოვან ფუნქციას ასრულებენ იქ, შემაკავებელი და ასე შემდეგ. ეს სამხედრო ბაზები შტატებს კიდევ ბევრჯერ გამოადგებათ გამომდინარე ახლო აღმოსავლეთში შექმნილი სიტუაციიდან, ხო? ჯერჯერობით ის ბაზები, რომელიც შეერთებულ შტატებს გააჩნია ახლო აღმოსავლეთში, თავის ფუნქციას ასრულებს. ამას უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, შტატების გავლენას ემსახურება, მაგრამ შემაკავებელი ფუნქციაც გააჩნია. შემაკავებელი ვისი, ახლა ვთქვათ, ბაჰრეინში მდებარე ამერიკის შეერთებული შტატების საზღვაო შემადგენელი და სამხედრო საზღვაო ბაზა, იგივე კატარში საჰაერო ბაზა, იგივე საამიროებში, სადაც სერიოზული შენაერთებია სამხედრო საზღვაო ძალების ამერიკის შეერთებული შტატების. რას ემსახურებიან ახლა ისინი? ემსახურებიან ირანის შეკავებას
და საჭირო მომენტში კიდევ კარგი არ გახდა მათი გამოყენება საჭირო, ჩვენ დავინახავდით რა ფუნქცია შეასრულებდნენ ეს სამხედრო ბაზები. ახლა ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ ეს დიდი დაინტერესება განსაკუთრებით ახლო აღმოსავლეთის რაღაც გარკვეულ არასწორ ნაბიჯებთან არის დაკავშირებული. იგივე შეერთებული შტატების, ხო, მათივე ყოფილი ლიდერების აღიარებით იქ ძალიან დიდი შეცდომები იქნა დაშვებული, ხო. აღმოსავლეთში ბევრს მოსდის ასეთი შეცდომა, ძალიან ბევრს, იმიტომ რომ ეს ძალიან განსაკუთრებული, ძალიან თავისებური რეგიონია და ის მეთოდები, ის ტაქტიკური სულები, რომელიც გამოდგება სხვა რეგიონისთვის და მიესადაგება, აქ აბსოლუტურად გამოუსადეგარია, ამას უნდა ცოდნა, ამას სჭირდება დიდი გამოცდილება და ძალიან ფაქიზი მოქმედებები. ხომ არსებობს ესეთი გამოთქმა, რომ აღმოსავლეთი ფაქიზი თემაა, ძალიან ფაქიზი თემაა, პატარა შეცდომა და იქ კონტრპროდუქტიული ხდება გამოყენებული რესურსები. მაგრამ ჯერჯერობით ბატონო დავით კონტრპროდუქტიულობა არ ჩანს, აღმოსავლეთი მიხვება დასავლურ ტყის წესრიგს. ჩანს როგორ არ ჩანს? ჩანს. აი საიდან ჩანს? მოგახსენებს საიდან ჩანს და ეს უკანონო მიგრაციის მთელი ტალღები, რომელიც ევროპას ძალიან ცუდი ამბებით ემუქრება. ევროპის კონტინენტი დაცული იყო უკანონო მიგრაციისგან ძალიან დიდწილად. ეხლა უკანონო მიგრაცია ყოველთვის არსებობდა და ყოველთვის არსებობს, მაგრამ ასეთი ტალღები არ არსებობდა, იმიტომ რომ იქ იყო ბუნებრივი ბარიერები, ამ ბარიერების შექმნას და გაძლიერებას ხელს უწყობდნენ გარკვეული ლიდერები, რომლებიც კი იბრალებდნენ დემოკრატობას, მაგრამ მათი დემოკრატობა არსად არ იყო აღიარებული. იგივე პირველ რიგში გვახსენდება მუამარ კადაფი, ლიბიის ლიდერი, ხო? რას ერჩევდნენ ის მას ვერაფერს? იმიტომ რომ აი რას ერჩევდნენ მას? რას ერჩევდნენ ხოსნი მუბარაკს ეგვიპტეში, ხო? ხოსნი მუბარაკს მეტნაკლებად დაჭერილი ქონდა სიტუაცია თავის ხელში ეკავა, აკავებდა ისეთ ძალებს, რომლებიც მისი გადაგდების მერე მაშინვე მოვიდნენ ხელისუფლებაში. ჩატარდა დემოკრატიული არჩევნები, პრაქტიკულად თავისუფალი არჩევნები ჩატარდა ეგვიპტეში. და მოვიდა როგორი ძალები მერე იქ. მოვიდნენ ტერორისტული ორგანიზაცია მოვიდა ხელისუფლებაში, რომელსაც ქვია მუსლიმი ძმები. მუსლიმი ძმები მოვიდნენ თუ არა რა დაიწყო ეგვიპტეში? დაიწყო ქრისტიანების დევნა, კოპტების ეგვიპტე ჩვენმა მაყურებელმა და მსმენელმა უნდა იცოდეს, რომ ყოველთვის არაბული ქვეყანა არ იყო და იქ არაბები საერთოდ არ არსებობდნენ, ხო? ეს იყო ქრისტიანული სახელმწიფო იყო საუკუნეების განმავლობაში. საწავიდნენ ეს ქრისტიანები, გადაშენდნენ თუ პანდემიამ დაღუპა ეს ხალხი თუ რაღაც 10% დარჩა კოპტების მოსახლეობა ეგვიპტეში. დაიწყეს მათი ეკლესიების გადაწვა და გადაბუგვა და თბილისის ქუჩები გაივსვამ კოპტებით. შეიძლება ვიღაც არ ახსოვს, მე კარგად მახსოვს. რუსთაველზე რო გავდიოდი, მესმოდა არაბული საუბარი, ვეკითხებოდი კოპტები. გამოქცეულები იქიდან. უამრავი მათგანი წავიდა მერე აქედან უკეთესი პირობების საძებნელად, მაგრამ ბევრი დარჩა აქ, მე ვიცნობ ასეთ ხალხს. ისინი აქ არიან დღემდე და თავს აფარებენ საქართველოში, იმიტომ რომ დაბრუნება აღარ უნდათ მათ. იმიტომ რომ იციან რომ ნებისმიერ მომენტში შეიძლება ის საშინელებები რაც ხდებოდა ეგვიპტეში 2012 წელს და 13 წლის რაღაც თვეების განმავლობაში განმეორდეს. შეიძლება განმეორდეს. აი ახლა იგივე ხდება სირიაში, აი სულ ახალი ცინცხალი ამბები გუშინ დღეს დაერივნენ დრუზებს, დრუზები ეს არის. ხო, ვიდეოებს აღარდებენ ხო სოციალურ ქსელებში. ხო, ვიდეოები ძალიან მცირეა მისი, მაგრამ ნუ ინფორმაცია ვრცელდება, ნუ 21 საუკუნეა ინფორმაციის შეკავება პრაქტიკულად გამორიცხულია და მაინც და მაინც არც არავინ არ მალავს ამას. არა, მაგრამ ვიზუალურ ხო, იმიტომ რომ ვიზუალი ძალიან ცუდ ეფექტს ქმნის და ძალიან დიდ განრისხებას იწვევს და მე ხო შეიძლება ვინმე მიფიქროს, რომ ეს ალჯულანი ისევ ტერორისტია, ხო და ნუ რატო უნდა იფიქროს? ეს კაცი შეცვლა დასავლეთი. ხო, რა თქმა უნდა, ეს კაცი დადის და ხან საფრანგეთის პრეზიდენტი უწყობს შეხვედრას, მიღებას არ ვამბობ, იმიტომ რომ საერთაშორისო პროტოკოლით პრეზიდენტი რო პრეზიდენტს ხვდება, ეს არის შეხვედრა და არა მიღება. ხო, ხან ხვდება ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი. აი ხა რამდენიმე დღის წინ აზერბაიჯანის პრეზიდენტი ეხლა დაიწერა ვერსია ესეთი, ნუ ცოტა მეამიტური, რომ ალჯულანის ძალიან აინტერესებს სირიის არაბთა რესპუბლიკის გაზმომარაგების საკითხები და ჩავიდა. ხო და ბაქომ უთხრა მოგამარაგებთ. რითი მომარაგებს არ ვიცი. მომარაგებს, იმიტომ რომ თურქეთამდე მიდის ბაქოს გაზი. ხო მართალია, ჩვენი გავლით მიდის
თურქეთში. თურქეთი მიაწვდის ახლა რა პრობლემაა? თურქეთი იარაღს აწვდის ახლა გაზს დაამადლებს. ამისთვის რა შეჭირდებოდა? არაფერი შეჭირდებოდა, იქ სულ სხვა თემებია განსახილველი. გაზისთვის გაზის და იმის ბუნებრივი გაზის პრობლემა არა აქვს იმას ალჯულანის ახლა რამდენსაც უნდა იმდეს მიაწვდის ერდოღანი, ხო? იქ სულ სხვა საკითხები იხილება. მიბმა გავაკეთოთ, მიბმა აზერბაიჯანის რა ინტერესები აქვს აზერბაიჯანში, სირიის არაბთა რესპუბლიკაში, გარღვევა უნდა იმაში ცენტრალურ აზიაში არ უნდა, რა თქმა უნდა. ნუ კი თავის დროზე მისი თანამებრძოლები და თანამეყაჩაღეები, ესეთი ტერმინი ვთქვათ, ყარაბახის ომშიც მონაწილეობდნენ. აზერბაიჯანის მხარეს იყო ასეთი პრეცედენტები და ნუ გაუკვირდება. თუ გაუკვირდება, არა უშავს. გაუკვირდეს. უფასოდ თუ ფულით, როგორც დაქირავებულები. იცით რა, ისინი ისედაც დაქირავებულები იყვნენ, ნაწილი ისეთი იდეური მებრძოლები, ისინი ზოგიერთი მათგანი, ნუ ახლა არსებობა უნდათ იმათ ხო, თლად ყაჩაღობით არ გამოდის ფულის შოვნა, ხო? რაღაცას უხდიდნენ, იქ არის მდიდარი ქვეყნები, სპარსეთის ყურის ქვეყნები და ფულსაც იღებდნენ ისინი. მაგრამ აქ არის სულ სხვა საკითხი. აი გავიხსენოთ ერთი წუთი ვისთან აქვს ძალიან კარგი ურთიერთობა აზერბაიჯანის რესპუბლიკას, ხო? იმ წუთას ისრაელი ამოტივტივდება, ხო? ისრაელთან ურთიერთობის დასალაგებლად თავისი უერთგულესი პარტნიორი ალჯულანის არ გამოადგება ახლა. რეჯეპ ტაიპ ერდოღანს კი ჰქონდა თავის დროზე ძალიან კარგი ურთიერთობა ისრაელთან, მაგრამ ახლა აღარ აქვს. ისე სახალხოთ აღარ აქვს. სახალხოთ არ აქვს ეს. ისე აქვს ურთიერთო კონტაქტებიც არის ყველაფერი და გაგრძელდება და ყველაფერი იქნება, მაგრამ აი ილჰამ ალიევს გაცხადებული აქვს ეს, რომ კარგი ურთიერთობა აქვს ისრაელთან. ალჯულანი დაინტერესებულია სისხორციელად კონდეს ძალიან კარგი ურთიერთობა ისრაელთან, თორე ერთ დღეს ისრაელი მივიდა დამასკოს აიღებს, მით უმეტეს რამდენიმე 10 კილომეტრში დგას მისი ტანკები, ხო? და იქ სხვა გეგმებზეა კიდევ ლაპარაკი, რომელსაც ძალიან მალე ვიხილავთ ჩვენ ახლო აღმოსავლეთში იქ რაღაც. ეს ძალიან დროებითი ფიგურაა ალჯულანი. ალიევი ეს იყო ადამიანი, რომელმაც გადასცა და რომელსაც გადასცეს დანაბარებები. ხო, რა თქმა უნდა. ახლა აი რა კონტაქტი უნდა კონდეს ილჰამ ალიევს, რათი უნდა იყოს დაინტერესებული, სრულიად დარწმუნებული ვარ, რომ ის თავიდან წინააღმდეგი იყო ამასთან შეხვედრის, იმიტომ რომ თელს სოფლიოში მე მგონი ამერიკის შეერთებულ შტატებში ჯერ არ გაუქმებიათ ის 10 მილიონიანი პრიზი ალჯულანის დაკავებისთვის და ინფორმაციისთვის. ეს ვთქვათ ბაქოში ჩავიდა საერთოდ და ამას მე მინდა ხოლმე მივაწოდო ინფორმაცია ამერიკის შეერთებულ შტატების შესაბამის სამსახურს. ხო, აქ არის. აქ არის. ხო და ჯილდო ავიღო. სრულიად დარწმუნებული ვარ, რომ ეს უხერხულობას შეუქმნის მომავალშიც ილჰამ ალიევს. მაგრამ აქ იმდენად დიდი ამბები დევს სასწორზე და იმდენად დიდი იყო თხოვნა მისი მეგობრის ერდოღანის, რომ ამაზე უარს ვერ იტყოდა. ვერანაირად ვერ იტყოდა. და არც უთქვამს და შედგა ეს შეხვედრა, ხელი ჩამოართვეს ერთმანეთს, ხლა ალიევის ხომ არ არის ვიღაც ევროპელი მინისტრი ქალბატონი, რომელსაც ხელს არ ჩამოართვა. ჩამოართვა ხელი, ამაზე ცალკე მადლობა პატივსემულ ალჯულანის, რომ ალიევს ხელი ჩამოართვა და შედგა ეს შეხვედრა და ამის შედეგებს ჩვენ მალე ვიხილავთ ჯულანი ისრაელის ლიდერების ურთიერთობის თუნდაც იატაკქვეშა გაუმჯობესებასთან დაკავშირებით. ეს მალე იქნება. დიდი თურანის პროექტი, რომლის განხორციელებაშიც თითქოს ბრიტანეთი ეხმარება თურქეთს. ისლამს აძლიერებენ მართლაც ისლამურ მხარეს, ანუ ფლანგს დედამიწისას, თუ უბრალოდ ეს რაღაცა სჭირდება დეკორაციისთვის და ფიქრობენ, რომ მათ მართვას შეძლებენ შემდეგ. რატომ უნდა იყოს დიდი თურანის პროექტის განხორციელება, თუნდაც გავლენების გაზრდის თვალსაზრისით ხელსაყრელი დიდი ბრიტანეთისთვის არის ამიხსენით თუ შეიძლება. აქაც იგივე მეთოდი უნდა გამოვიყენოთ. ახლა ერთის გაძლიერება იწვევს ავტომატურად ვიღაც მეორის დასუსტებას, ხომ მართალია, მაგრამ თუ ის მეორე ძალიან ძლიერია, ის არ დაუშვებს იმ გაძლიერებას და თურქეთს ვინ შეადგენს ფეხს იმ სამფლობელოში, რომელსაც ჩინეთი თulis თავისად. აი ვინ შეადგენს თუნდაც რელიგიური და ეთნიკური კუთხით ისინი თuliდნენ თავს თურქებად, ხო? საუბარია ცენტრალური აზიის ერთის გამოკლებით ქვეყნებზე. ეს თურქული მოდგმის ხალხია, ენობრივადაც ახლა უზბეკს დაახლოებით ესმის ის, რასაც ლაპარაკობს თურქი.
რელიგიურადაც სუნიტები არიან, ძირითადი ნაწილი, რა თქმა უნდა და რა ყოფს მათ ერთ საზღვრები ყოფს, ეს ზანგეზურის კორიდორი, ხო მართალია? ხო, ეს ზანგეზურის კორიდორი ახლა მეორე დღეა, აქ უკვე ლაპარაკია იმაზე, რომ დამთავრდა, ჩადგა იქ უკვე ამერიკული ჯარები, იქ რაღაც საზღვაო ფეხოსანთა არმია უკვე განლაგებულია იქ. მე მგონი პეტრიოტის ტიპის ეს არაკეტო საზღვაო ყველაფერი ჩამდგარი, აბრამსებმა დაიკავეს პოზიციები ამ 30 კილომეტრიან ზოლში და მოიხსნა ეს პრობლემა. ეს პრობლემა და ეს საკითხი არც დამდგარა ჯერ. ერთმა ელჩმა, ძალიან მნიშვნელოვანმა თურქეთში, ამერიკის შეერთებული შტატებში გამოთქვა მზაობა იმისი, რომ ჩვენ მზად ვართ, რომ გაუწიოთ კონტროლი ამ კორიდორს. ავიღოთ ჩვენს თავზე ეს. ო, კი ბატონო, მზად არიან, გასაგებია რომ მზად არიან, მაგრამ რაღაც მომენტში აღმოჩნდება, რომ არ არიან მზად. არ არიან მზად, იმიტომ რომ იქ რაღაც სხვა ქვეყნების ინტერესებია გასათვალისწინებელი, ხო? თუ ერთი დიდი სახელმწიფო არ ითვალისწინებს მეორე სახელმწიფოს დიდ ინტერესებს, დიდი სახელმწიფოს დიდ ინტერესებს, მაშინ სარკისებური ეფექტი აქვს ხოლმე ამას მომავალში და ეს იცის ყველამ, ამიტომ ეს პრობლემა ჯერ არ მოხსნილა. მე მეეჭვება რომ ეს პრობლემა მოიხსნა ზანგეზურის კორიდორს გულისხმობ და იქ რაღაც აზერბაიჯანმა გაჭრას პირდაპირ გზა თურქეთზე და თურქებმა არ ბენინონ თავისი მატარებლები და ესენი სატვირთო ავტომობილები ჩინეთის საზღვრამდე და ჩინეთი და რუსეთი და ირანი რომელიც დაავიწყდა ყველას ესე შორიდან შეხედავენ ამას არ შეხედავენ შორიდან ამას აი სწორედ ამიტომ თქვი ვიკითხე ბატონ დავით თქვენ ბრძანეთ რომ აი როგორ წარმოგიდგენიათ თქო აი კონტროლი ჩინეთის სხვა სახელმწიფოები შეუწყობენ თუ არა შვიდად შეხვდებიან თუ არა ამ დიდი თურანის პროექტის განხორციელებას მაგრამ ჩვენც მოვიაზრებით იმ დიდი თურანის პროექტში ხო და მე ამჯერად ეს კითხვა დავსვი ალბათ უნდა გამეკეთებინა აქცენტი ხაზი გამესვა ეს კითხვა დავსვი ჩვენგან გამომდინარე და კიდევ ერთ საკითხზე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო რაღაც ანალოგიური რამ ხო არ ხდება რომ აი საბჭოთა კავშირს ნატოს წევრ ქვეყანასთან და ამან შეუწყო ხელი სწორედ თურქეთის ნატოში გაწევრიანებას გეოგრაფიამ თავის დროზე ხო გეოგრაფიამ შეუწყო ხელი რომ გადიოდა ეს საზღვარი და ისევ ხო არ უნდათ რომ აი თურქეთის გავლენა იყოს იმდენად ძლიერ სამხრეთ კავკასიაში რომ ისევ ეს საზღვარი რუსეთსა და ნატოს შორის გავიდეს თურქეთზე, ოღონდ ამჯერად ჩვენ სომხეთიც და აზერბაიჯანიც იგულისხმებოდა მისი გავლენის სფერო თუ მის ნაწილებად თუ ხა ძალიან ფანტაზიაში წავედი თუ ეს შეიძლება იყოს ამ პროექტის სწორედ ბრძანეთ თქვენ რომ თავის დროზე თურქეთის რესპუბლიკის მიღება ნატოში დაკავშირებული იყო მხოლოდ ერთ საკითხთან დაპირისპირება საბჭოთა კავშირთან. ხა ჩვენ ხო ვიცით და ყოველთვის ამას გვეუბნებიან დღემდე და სწორედ მართალს ამბობენ ისე რომ ნატო არ არის მხოლოდ სამხედრო ალიანსი, ეს არის პოლიტიკური ალიანსი და ახლა იმ პერიოდში როცა მიიღეს თურქეთი ნატოში რომელ პოლიტიკურ დგენელს ნატოში აკმაყოფილებდა თურქეთის რესპუბლიკა. ეხლა აკმაყოფილებს. არ სამხედროსაც ვერ აკმაყოფილებდა მაშინ. მინდა გითხრათ რომ თურქეთის შეერაღებული ძალები დაწყებული 50-იან წლების დასაწყისიდან წარმოადგენდა ძალიან მნიშვნელოვან ძალას. ძალიან მნიშვნელოვან ძალას წარმოადგენდა, მაგრამ მე გულისხმობ ტექნიკური თვალსაზრისითაც თურქეთმა თავისი არმიის ეს თურქეთზე დადებითად მეტყოლებს როგორც მე ვიცი მოდერნიზაცია შეძლო ამ ჩამოწერილი მეორადი სამხედრო ტექნიკით რომელსაც აძლევდა მათ ამერიკის შეერთებული შტატები. თავის დროზე, რა თქმა უნდა, მაგრამ მოდერნიზაცია გააკეთეს თურქები ახლა თვითონ ქმნიან სამხედრო მათ შორის ძიმე ტექნიკას აკეთებენ თვითონ და როგორც სპეციალისტები ამბობენ არც თუ ისე ცუდ ტექნიკას ქმნიან ისინი, არ ვიცი მე, მაგრამ ფაქტია რომ აკეთებენ ამას და ძიმე ტექნიკის, ჯავშან ტექნიკის შექმნა დღევანდელ სოფლიოში ბევრს არ შეუძლიან. აი ეს ჩემი ვერსია განვიხილო თუ შეიძლება იყოს თურქეთის გაძლიერების მიზეზია ეს. ის ქმედებები, რომელიც დაუკავშირდება ჩინეთის და რუსეთის ინტერესებს რეგიონში, ცენტრალურ აზიაში, სამხრეთ კავკასიაში წახალისებული იქნება ყოველმხრივ დასავლეთიდან. ყოველმხრივ იქნება წახალისებული. ჩვენ ამისთვის ყოველი შემთხვევისთვის, თადარიგისთვის მზად უნდა ვიყოთ. ჩვენში გამოიხატება ჩვენი მზადყოფნა, აი და როგორ უნდა ვიყოთ. ჩვენი მზადყოფნა პირველ რიგში რაიმეს რომ შეეწინააღმდეგო უნდა იცოდე რასთან გაქვს საქმე, ხო მართალი ჩვენ ვიცოდეთ რასთან გვაქვს საქმე, იგივე
თურქეთის სახით რა სცენარი თამაშდება ჩვენ შეიძლება მხოლოდ ვივარაუდოთ აი ამოსარჩევი ვარიანტები შეიძლება განვიხილოთ და წარმოვიდგინოთ ყველაზე ცუდი და მასზე შეიძლება აიგოს ჩვენი ნაბიჯების გადადგმა, ხო? მაგრამ ჩვენ უბრალოდ ვიცოდეთ რა არის თურქეთი, რა უნდა მას რეგიონში, რისკენ მიისწრაფვის. თურქეთს რა უნდა კონკრეტულად საქართველოში ჩვენ ეს ვიცით ძალიან კარგად იმ აქტივობების ფონზე, რასაც თურქეთი ახორციელებს საქართველოში. რელიგიური ორგანიზაციების მხარდაჭერით საქველმოქმედო ორგანიზაციების მხარდაჭერით საქართველოში, რომელიც იგივე რელიგიური ორგანიზაციები, ხა სახელს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, შეიძლება ადამიანმა დაარქვას რაღაც ორგანიზაციას A და ის ასრულებს B-ს ფუნქციას და ზუსტად ასე იქცევა თურქეთი რაღაც. ახალგაზრდებზე დახმარების ასოციაცია. ჩვენი არასწორი ქართული გრამატიკით, მაგრამ მიზანი თითქოს ნათელია და კარგია. ხო, ახალგაზრდებს რა ჯობია, რატო არ უნდა დაეხმარო ახალგაზრდებს? გააჩნია ვინ ეხმარება, გააჩნია როგორ ეხმარება და რითი ეხმარება. გირჩიც ეხმარება დაბულდით. ხო, ნუ ისინი ასე თვლიან რომ ეხმარებიან, კი ბატონო, მაგრამ თურქეთს აბსოლუტურად სხვა ინტერესები აქვს და ისინი თურქები თვლიან რომ საქართველოში თუ გაძლიერდება მუსლიმი თემი და მოიპოვებს მეტგავლენას ეს იქნება თურქეთის გავლენა და სავსებით სამართლიანად თვლიან ამას, სწორად თვლიან ამას. ეს თურქული კოლეჯები და თურქული მედრესეები და თურქული ლიტერატურის გავრცელება, იგივე თურქული სერიალების ესეთი გავრცელება ქართულ ტელესურცეში. ჩვენ შეგვიძლია ჩვენ ტელევიზიაში ვხედავთ ამ წუთას, მაგრამ სულაც არ მომერდება ამის თქმა. მე არა ვარ და არც ტელეჟურნალისტი და არც საერთოდ ჟურნალისტი არა ვარ. მე ხომ იმისთვის მომიწვიეთ აქ რომ სიმართლე ვისაუბრო და არა დაფარული შეალამაზებული რეალობა, ხომ? ნებისმიერმა ჩვენმა მაყურებელმა და მსმენელმა გახსნას სატელევიზიო პროგრამა ნებისმიერი პრაქტიკულად ნებისმიერი ტელევიზიის პროგრამა და ნახოს რამდენი თურქული სერიალი გადის ყოველ დღე. ყოველ დღე დაითვალოს უბრალოდ მას ორივე ხელის თითი არ ეყოფა. ნუ ეხლა მათი შემადგენელი ამ სერიალების და მათი შინაარსზე საერთოდ აღარ არის ლაპარაკი. ძალიან ბევრმა არაბულმა ქვეყანამ, ძალიან ბევრმა ეს იცოდეს ჩვენმა მაყურებელმა. ბევრმა არაბულმა ქვეყანამ აკრძალა თავის სივრცეში თურქული სერიალები, განსაკუთრებით ისტორიული სერიალები და აქ მე მომისმენია ქართველებისგან ბავშვებისგან, რომლებიც ვთქვათ, თბილისურ ოჯახში არიან გაზრდილები რაღაც, ზოგიერთი უკვე ალაჰს იფიცავს და რაღაც ასეთი რაღაცებიც ხდება და ამას ხელს უწყობს სიხარბე, მე ვთვლი. მე სხვა ახსნას ვერ პოულობ აქ ხელა. რომელიღაც ტელევიზიაში ზის თურქეთის აგენტი და ცდილობს რომ თურქული სერიალები გაუშვან, ნუ იმას უბრალოდ არც აინტერესებს ვიღაც პროდიუსერს რომელი სერიალი გავა იქ. უბრალოდ იაფიღებს თურქული სერიალი იქ ამერიკულ სერიალთან შედარებით, ან ბრიტანულ სერიალთან შედარებით. ცოტაა ეს კარგი სერიალი, გაუშვით ნორმალური სერიალი. რატო გვაყურებინებთ ვიღაც ალიბეის თავგადასავალს, რომელიც იმით იყო დაკავებული, რომ აქ საქართველოში ხოცავდა ქართველებს. რატო უნდა მაყურებინონ მე ამას? ესეთი ამბებია. ხო, გასაგებია ეს ფსიქოლოგიური ზემოქმედების საშუალებაც არის. იარაღია ეს. კი, იმიტომ იარაღი მარტო სასურველი ხომ არ არის. განსხვავება არ არის, ანუ და შინაურულად აღიქვამ, ანუ შენთვის მშობლიური ხდება ის გარემო და მე ვერც მიხვდები ისე გახდები იმ სამყაროს ნაწილი. მით უმეტეს საქართველოში გათავისებულია მეტნაკლებად და კიდე კარგი ძალიანაც არა, რაღაც საერთო ტრადიციებიც გვაქვს, ხო, რაღაც უფროსების პატივისცემა, ეს ისე, აი თურქებსაც როგორ უყვართ მშობლები, ბებია, ბაბუა, როგორ უყვართ, რა კარგია, ესე იგი, კარგი ხალხი, ცუდი ხალხი როგორ არის, ძალიან კარგი ხალხია, მაგრამ თურქეთი განვითარდეს თავის სახელმწიფოს ფარგლებში, ხო, და როდესაც თურქეთი ჩემი სახელმწიფოს ხარჯზე ცდილობს გაძლიერებას და თავისი გავლენების განმოტანას აქვს. მე ვალდებული ვარ რომ ვამხილო ეს. ვალდებული ვარ ამაზე ვილაპარაკო და ის ისტორიკოსები და ის ექსპერტები, რომლებმაც ეს იციან და არ საუბრობენ, ისინი არც ისტორიკოსები არიან, მინდა მოგახსენოთ და არც ექსპერტები. საერთოდ ძირითადად სახელმწიფოს საზოგადოებას როცა პრობლემა ექმნება, ეს არ არის სხვისი ბრალი. ეს არის იმ საზოგადოების ბრალი და იმ საზოგადოების წევრების პასიურობა, არაპროფესიონალიზმი, რა ვიცი, კორუფცია, რაღაცა ისეთი მერკანტილური მოტივები, ამიტომ მე არ ზუსტ მიყვარს ხოლმე გარეთ გაშვერა, იმიტომ ჩვენთან ხო ისე ამიღებული ყველა არის ცუდი.
რომ ამიტომ რომ იქ ოკეანე უნდა იყოს რუსეთის ადგილას, ახლა მე მგონი დასავლეთის ადგილას რაღაცა მყინვარწვერი უნდა იყოს და არავინ არ უნდა ეს უკიდურესობები არის გამოვყვანილი. არავინ და ყველა იქნება თავის ადგილას. ის ესე მოხდა სამყაროში, ჩრდილოეთით რუსეთია, დასავლეთით აგერ ევროპა, უფრო იქი დასავლეთ ამერიკის შეერთებული შტატებია, სამხრეთით მუსლიმური სამყაროა. შენ უნდა შეეცადო, რომ შენ დახან აქ მოხვდი, გადაიჩინო თავი. და მაინც ისევ იმას დავუბრუნდები მე, ბატონო დავით, ალიევს და ფაშინიანს არ ესმით. რისთვის წირა თქვა ფაშინიანი არ აქვს ისეთი დიდი კლანი, შეიძლება ის წავიდეს ემიგრაციაში, ხა მე თეორიულ ვერსიებს ვამბობ. და გადარჩეს, მაგრამ ალიევის ოჯახი ეს დიდი ოჯახია. მას რომ იქ საფრთხე დაემართოს, სად უნდა წავიდეს, სად უნდა შეაფაროს თავი და სად უნდა შეაფაროს უსაფრთხოდ მან თავისი ქონება. მე მაინც ვერ მე მესმის რომ არის სიტუაციები გამოუვალი და მას შეიძლება სხვა გზა არ აქვს, მაგრამ მე იმედი მაქვს რომ ის აცნობიერებს, რომ ხელს უწყობს სამხრეთ კავკასიის ისეთივე ცხელწერტილად ქცე სირიიზაცია სამხრეთ კავკასიის. სირიიზაციისგან ღმერთი დაგვიფარავს. რა თქმა უნდა, არა მე ხა ვამწვავებ. ეხლა მე მინდა გითხრათ რომ ამ ორი ადამიანიდან ალჯულანი და მე უხერხულება კიდეც აი ერთ სიტყვაზე განხილვე ხა ალიევის მიმართ მე საკმაოდ სიმპათიები მაქვს. ვისაც უნდა გაუკვირდეს. შემიძლია დაუჯდე და აუხსნა რატომ აქვს სიმპათიები და ალბათ ისიც მიხვდება, ვისაც ანტიპათიები აქვს. ალჯულანის დაავალეს ეს შეხვედრა და ალიევს თხოვეს. განსხვავება ძალიან დიდია. ალჯულანის უკან დასახევი გზა არ ქონდა. რასაც დაავალებენ, იმას გააკეთებს და ალიევი ცოტა სხვა მდგომარეობაშია. მასაც აქვს გასაცემი რაღაც ვალები. დიდი ბრძოლა მოიგო. ისტორიული ტერიტორიები დაიბრუნა, შეგვიძლია ჭყალებს ჩავსვათ ისტორიული, შეგვიძლია არ ჩავსვათ, მაგრამ დაიბრუნა დაკარგული და მის უპირობო ლიდერია თავისი ქვეყნის. მიუხედავად იმისა, რომ მას რაღაც მომენტში აუცილებლად წამოაძახებენ და გაახსენებენ ამ ალჯულანისთან შეხვედრას და ხელის ჩამორთმევას, მან ანგარიში გაუწია გარკვეულ ძალებს, რომელსაც ის ძალიან ემეგობრება, პირველ რიგში თურქეთი. თურქეთი ვერ მიიღებდა ერდოღანი ალჯულანს და ერჩივნა აზერბაიჯანს. როგორ ვერ მიიღებდა თურქეთის რაღა ვერ მიიღებდა. პრაქტიკულად მთელი მინისტრთა კაბინეტი ძალიან ხშირი სტუმარია ალჯულანს. ეს კომპრომატი გაუკეთეს ალიევს მაშინ. არა. მე მოგახსენეთ ერთ-ერთი შემადგენელი მათი შეთანხმების, ეს არის ისრაელთან ურთიერთობა და დაალაგება. ალჯულანის ძალიან უნდა რომ დაალაგოს ურთიერთობები ისრაელთან. ეს არა მხოლოდ მისი პირადი სურვილია და არა იმდენად მისი პირადი სურვილი. არამედ მისი სხვა სპონსორების სურვილიც არის სპარსეთის ყურიდან. მისი სხვა სპონსორების სურვილიც რომ ისრაელთან კონდეს დაალაგებული ურთიერთობა მას. იმიტომ რომ ისრაელი ვინმეს მოწონს თუ არ მოწონს ახლო აღმოსავლეთში არის ძალიან დიდი ძალა. ძალიან დიდი ძალაა ისრაელი, იმიტომ რომ სახელმწიფოს ძლიერება დიდწილად გამოიხატება არა მხოლოდ იმით, რა სამხედრო, ეკონომიკური და სხვა პოტენციალი გააჩნდა და აზერვა რა თქმა უნდა, არამედ დიდწილად